წელის მალტაშორისი დისკის თიაქრის სეკვესტრირებული ფორმისას. პაციენტები და ჩემი კოლეგები განიცდიან სრულ პანიკას. მინდა დაგამშვიდოთ, რომ თიაქრის სეკვესტრირებული, ანუ დაშლილი ფორმისას ორგანიზმის იმუნური სისტემა მაქსიმალურად რეაგირებს ანთებითი პროცესით და მაქსიმალურად ერთვება პრობლემის მოგვარების საკითხში რეგენერაციის გზით. რაც შეეხება ჩვენს მიერ დანერგილ ხერხემლის თიაქრის რეზორბციის მკურნალობის მეთოდს, რომელიც ოპერაციის გარეშე ახორციელებს თიაქრის გაწოვას და დაზიანებული მალტაშორისი დისკის შეხორცებას. უფრო ეფექტური გამოდგა სეკვესტრირებული თიაქრის ფორმის მკურნალობის დროს. მინდა წარმოგიდგინოთ ახალგაზრდა ქალბატონის MRT სლაიდები, რომელსაც ჰქონდა დიდი ზომის სეკვესტრირებული თიაქარი და მკურნალობის შემდეგ მოხდა თიაქრის გაწოვა ჩვენი რეზორბციის მეთოდით. ამიტომაც იცოდეთ, ხერხემლის თიაქარი არ არის განაჩენი და ის უმრავლეს შემთხვევაში ოპერაციის გარეშე იმკურნება.